ეგ ძვალი ზედმეტი გამოყოფილი უნდა მოცილდეს, ხო სულ? ფეხი რო არ წამოსწყოს. გაზრდილია, გაზრდილია მამა. აუ ძალიან დიდი. ისე კი დაისვენებს ეხლა რომ ახალი ფეხსაცმელებით. დანალვის იმ არ იაჟებს. სხვა ცხენებთან არა? ჩრიქი დამუშავებული და იმიტომ ვეწვალებდი. ნუ თორე ამ ხელა ეხა 6 თვეში არ უნდა გაზრდილი. არა ძმაო, ჩემდან არ ცხენები. ნუ ეხა იმისი ხომ ვნახე რა ქვია. ცოტა ვშდელი. ბუღასი რომ ვნახე, რომ მოაძრო და ის იმენა თაზა იყო რა ისევ ის ისე. აა, იმიტომ რომ ამას რომ დამუშავება. ცოტა დავუშვებ. გიდი, გიდი, გიდი. ესეც დავტოვე და გაეზარდოს. ანუ მან მერე ძვალი ამოღვა? არა, ეს თუ დააწვა, დაკვეჭილდება. უნდა ცოტა ამოიღო. აჰა. მაგრამ უნდა იცოდე, თორე თუ გაიჭრა, მან რბილია, ხო? ძალიან ძნელია. შეხორცება ხო? ნუ სულ ფეხს დებს ძირს. აჰა, ერთი ფეხი აი აქ ფეხი უფრო ადვილი. აქ ეს აქ აი მუშნი ფრჩხილი. როგორ? კაი დიდი ფრჩხილი აქვს აქ. ო რა. ადვილია დასიმა. როგორ მომეცის ფეხი? ო, ეგ. ჭკვიანი ცხენია. რა ქვია? დავნალო და მერე რა ქვია? მარგო. მარგო? მერე ბოლოს უნდა შეაქო, ხო? შეაქო, ხო. ცხენს დედოფალი მარგოს სახელი დაარქვი თუ საერთოდ არა, მარგო? მარგო? ალბათ დედოფალი. ჯაყოში რო არის მარგო, ის მარგო ხო არ არის, რო გამეძავდა მერე. არა. რა ვიცი, ცხენს რაღაც არარომანტიკული სახელი ქვია, მარგო. ამას ეხა ძალიანაც რომ მინდოდეს ვერ გადავარქმევ რა, იმიტომ რომ მარგოზე არის ო, მიჩვეული. შაქარი გაქვს წამოღებული. შაქარი არ არისო, კაი კბილებს იმოშვებ. არა, განა უნდა აჭამო, აი ეხლა რო წყნარად არის ხო, ჭკუაზე რო არ რომ მე დააჯილდოო რაღაცით, ისეთი რამე აჭამო, რასაც ვთქვათ არ იმას აშურებ. სტაფილო გაქვს წამოღებული? არა. გზას შევჭამ. ცხელად. სუპერმარკეტიდან მიაშერე და აბა ბატონო დავით, ჯერ რა სიტყვით? სტაფილო ვაშლი, ვაშლს ცოტას ვაჭამ. ვერ ავს. ვერ ავს? ამას კიდე გაბერვა უნდა. აბა რას აჭამ კაცო? ბალახს ხო იმაშვება რა ქვია, ბალახს ჭამს და ესე რა, საჩუქრად სტაფილო, ვაშლი. ჯილდოთ. ხო.